ერთი რაც ბოლო დღეებმა ნათლად გამოაჩინა, ისაა რომ საქართველოს საჯარო სტრუქტურებში არაერთი ადამიანი არის დასაქმებული, ვისთვისაც პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტი მიუღებელია. საჯარო მოხელე ნანა მალაშხია, რომელიც საზოგადოებაში ცნობილია როგორც ქალი ევროკავშირის დროშით, მის კოლეგა საჯარო მოხელეებს მიმართავს და რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციაზე გამოსვლისკენ მოუწოდებს. მე საჯარო მოხელე ნანა მალაშხიამ დავდე ფიცი საჯარო სამსახურში მუშაობის დაწყების დღეს. მოვაწერე ხელი და ინახება ჩემს პირად საქმეში, ვასრულებ ფიცს. შეგნებული მაქვს რა საჯარო სამსახურში ჩემზე დამოკიდებული უდიდესი პასუხისმგებლობა, ვაცხადებ ერთგულად ვემსახურო საქართველოს სახელმწიფოს და მის ხალხს, დავისვა კონსტიტუცია და კანონები, პატივისცემ სახელმწიფოს ინტერესებსა და ავტორიტეტს, მოქალაქეთა უფლებებსა და თავისუფლებებს, კეთილსინდისიერად აღვასრულოთ ჩემი მოვალეობანი. ახლა ხუთის ნახევარია და უკვე სახლში ვარ, მალე გათენდება და პირდაპირ აქციაზე მივდივარ პარლამენტთან და დავდგები ხალხთან ერთად ჩემი ქვეყნის კონსტიტუციის დასაცავად, ჩემი ქვეყნის ისტორიული არჩევანის, ჩემი ქვეყნის მომავლის დასაცავად. იქ სადაც საჯარო მოხელეები უნდა იდგნენ პირველ რიგში, მიმართავ საჯარო მოხელეებს, შემომიერთდით, არა რუსულ კანონს, კი ევროპას. ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს აპროტესტებს საფრანგეთსა და რუმინეთში საქართველოს ყოფილი ერთში გიორგი წიქარიშვილის, რომელიც ამჟამად საგარეო საქმეთა სამინისტროში ევროატლანტიკური ინტეგრაციის დეპარტამენტის მრჩეველის თანამდებობას იკავებს. წიქარიშვილი სოციალურ ქსელში წერს, რომ როგორც საჯარო მოხელე ვალდებულად მიიჩნევს თავს, რომ დაიცვას კონსტიტუციის 78 მუხლი. ინდელ და ყოფილ ქართველ დიპლომატებთან ერთად პარლამენტში ეგრეთ წოდებული რუსული კანონის განხილვას საქართველოს დასავლელი პარტნიორებიც ეხმიანებიან. საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელი თბილისში მიმდინარე საპროტესტო აქციებს ეხმაურება და ხელისუფლებას მოუწოდებს მოქალაქეთა მშვიდობიანი შეკრება უზრუნველყოს. გუშინ ღამით, როგორც იცით, რუსული კანონის მეორე მოსმენის პარალელურად მომიტინგეებმა რუსთაველი კიდევ ერთხელ გადაკეტეს. სპეციალური დანიშნულების რაზმმა არაერთხელ გამოიყენა მათ წინააღმდეგ არაპროპორციული ძალა, წყლის ჭავლით, რამსადენი გაზი და ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეი. მშვიდობიანი დემონსტრანტების დარბევას პოლიცია მთელი ღამე ცდილობდა, რა დროსაც ძალოვანმა სტრუქტურებმა 63 ადამიანიც დააკავეს. საქართველოში უცხოური გავლენის კანონის საწინააღმდეგო მშვიდობიან დემონსტრაციებზე აქციის მონაწილეებზე ძალადობას კატეგორიულად ვგმობ. საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანაა, მოუწოდებ ხელისუფლებას დაიცვან მშვიდობიანი შეკრების უფლება. ამ უფლების დასათრგუნად ძალის გამოყენება დაუშვებელია. გუშინ გვიან ღამით მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ მკაცრი ზომების მიღებას გამოეხმაურა გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეც. მიკაელ როთმა პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს მიმართა და ეგრეთ წოდებული რუსული კანონის უკან გაწვევისკენ მოუწოდა. ძვირფასო ირაკლი კობახიძე დაუყოვნებლივ შეწყვიტა ძალადობა შენი მოქალაქეების წინააღმდეგ, რომლებიც მშვიდობიან დემონსტრაციებს აწყობენ ევროპული ღირებულებებისთვის. გაიწვია უცხოელ აგენტთა კანონი, არ გაანადგურო საქართველოს მომავალი, რომელიც ევროპის გულშია. მშვიდობიანი მომიტინგეების გუშინდელ ძალადობრივ დარბევას საქართველოში გერმანიის ელჩიც გამოეხმაურა. როგორც პიტერ ფიშერმა სოციალურ ქსელში დაწერა, ძალადობა არასდროსაა გამოსავალი. ძალადობა და დაშავებული ადამიანები ღამით თბილისის საპროტესტო აქციაზე. ძალადობა უნდა შეჩერდეს. ეს არასოდესაა გამოსავალი. გერმანია და ევროკავშირი აკვირდება და აფასებს მიმდინარე მოვლენებს. ჩვენ საქართველოს პარტნიორები და მეგობრები ვართ მშვიდობისთვის, თავისუფლებისა და განვითარებისთვის. გუშინ გვიან ღამით საკითხს ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანის თანაშემწე ჯეიმს ობრაიანის გამოეხმაურა. დეპარტამენტის შეფასებით კანონის უარყოფითი მხარების შესახებ ის პარლამენტარებს კიდევ ერთხელ ესაუბრა. მნიშვნელოვანი საუბარი მქონდა საქართველოს დეპუტატებთან ჩვენს ორმხრივ ურთიერთობებზე, მათ შორის ჩვენ ძლიერ შეშფოთებაზე კრემლის მიერ შტაგონებულ უცხოური გავლენის კანონპროექტზე და მის ნეგატიურ ეფექტებზე საქართველოს ევროპულ მისწრაფებებზე. სამეზობლოს და გაფართოების თაობაზე მოლაპარაკებების საკითხებში ევროკომისიის გენერალური დირექტორი ხერტ იან კოპმანი დღეს საქართველოში იმყოფებოდა, სადაც ის საქართველოს პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს შეხვდა. როგორც პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა შეხვედრაზე აღნიშნა, საქართველოში ამჟამად მიმდინარე მძიმე პოლიტიკურ მოვლენებს რუსეთის ფაქტორი განაპირობებს. გერტ იან კოპმანმა კი თავის მხრივ განაცხადა, რომ საქართველოში მიმდინარე მოვლენებით და ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯებით ევროკავშირი უკიდურესად შეშფოთებულია. საქართველოს პრეზიდენტის განცხადებით გასულ წელს კანდიდატის სტატუსის მოპოვებამ ქართულ ხალხს უდიდესი იმედი და სტიმული მისცა და მურთულესი გამოწვევების დროს მას ჩვენი ევროპელი პარტნიორებისა და მეგობრების მხარდაჭერა სჭირდება.